თავი დამეკატაცებული ვიყავი ფიზიკით, მაინტერესებდა. ყოველთვის გამოწვევას წარმოადგენდა ჩემთვის ფიზიკური ამოცანების ამოხსნა, მაგალითების განხილვა მასწავლებელთან ერთად და ამან განაპირობა მთავრესად ძირითადად რომ მე ფიზიკას სწავლობ. ერთი რომ ვარ კურსზე უფრო არის შემთთვის ხელსაყრელი იმ ხრივ რომ უფრო გასაგები ხდება მასალა შემთთვის ლექტორის ახსნილი, ლექტორთან ინტენსიური ურთიერთობა, ინტენსიური კავშირი, კომუნიკაცია მაქვს ლექციების დროს. მე რო არ ვიყო, რა თქმა უნდა, ლექცია ჩაჭდება და სხვათაშორის ერთი ლექციაც არ გამისმინია ჯერ. შემიძლია რომ სხვა ფაკულტეტზე გადავიდა, მის შეზღუდვა არანაირად არ მაქვს, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამ პროფესიას გავყვები და ამ პროფესიით ვიმოღვაწეებ და ამ პროფესიას დავამთავრებ. ეს რა ფიქრობ რო იმუშავებ? თავიდანვე რომ ვფიქრა მაგაზე და მაგის მხრივ მიიღო გადაწყვეტილება ფიზიკაზე არ ვაბარებდი. სხვა ქვეყნებში დიდ ყურადღებას აქცევენ ამ ფიზიკას ზოგადად სახელმწიფოები, მიიზიდონ ფიზიკოსები და დააინტერესონ უფრო მეტესად, ყველაფერს აკეთებენ საქართველოში, ამ მხრივ რომ ეს იყოს, შეიძლება აკეთებენ რაღაც ხო, მაგრამ აკეთებენ და არაეფექტურია ეტყობა. ოფიციალურად ეს დადგენილება არის, რომ ეს პროფესია უფასოა. არ ვიცი ამ უნივერსიტეტში უფასოა, სხვა უნივერსიტეტებში უფასოა თუ არა, არ ვიცი. შენთვის იყო გადამწყვეტი ეგ მომენტი, რომ უფასო იყო? ჩემთვის არ ყოფილი გადამწყვეტი, როგორც ეკითხეთ, მე ფიზიკაზე ვიყავი დაინტერესებული და რაც არ უნდა ყოფილიყო, ყველანაირად ამ ფიზიკას მაინც არ ავარიდებდი, თავს მაინც არ ჩავაბარებდი. სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ამ დარგის განვითარებას, რადგან ფიზიკა სადაც ყველაზე მეტად განვითარებულია, ის ქვეყნები ლიდერობენ დღეს მსოფლიოში. ტექნიკა ყველაფერი, განვითარება, დღევანდელი განვითარება, რასაც თუ შეგვიძლია მივაწეროთ, ეს ფიზიკის დამსახურებაა. იმ ქვეყნებში სადაც ყველაზე მეტად არის განვითარებული, ზუსტად იმ ქვეყნებს უმიზნებ, თუ შესაძლებელი იქნება გერმანიას. რადგან ეს მას უხებს, რომ საქართველოში ფიზიკას არ აქვს იმდენი ისეთი პირობები, რომ განვითარდეს, თუ მე მომავალში რამეს მივაწერი, რა თქმა უნდა, ამაზე ვიზრუნებ, რომ ფიზიკაში საქართველოში შეიქმნას ისეთი პირობები, რომ ფიზიკა განვითარდეს და რომ დაინტერესდნენ მოსწავლეები, ახალგაზრდები, ახალი თაობა, რომ ვისაც ფიზიკის მიდრეკილება აქვს, ჩააბაროს ფიზიკაზე.